თან ის? თათი. ჰა. ეს არის დედაჩემის დედა. ვიცი. რუსიკო. ვიცი. ვერ გიტანს დასანახად. შენი ატანა არა, აქ ეხა ვერ გეუბნება უბრალოდ. რა. მიდი. არ გიჭირავ? რუსიკო დეიდა. დათუნა ვიცი რა მითხრა? ეს არისო დედაჩემის დედაო, ვითომ პირველად გხედავთ და ვერ გიტანსო. შეხედე. რატო იძახი ეხლა? ხო იცი რომ ა იმ დღეს არ მითხარი ვერ ვიტან მაგ გოგოსო? მისმინე დიდი პატივია რომ ჩემ ოჯახში მოხვედით შვილო, რას გაპავე აი მაგას მეუბნება რომ ვერ გიტანს. ვერ რო ვერ ეხლა ვერ ეხლა იტან რუსიკო? აი აი გასყდი გულზე. ნუ აი რუსიკო შენც რა ხარ ეხლა როგორც კი წახვალ ეგრევე დამიწყებს რა სუნი აზდიოდა რომ ვაკოცეო? ხო. აი მე რა ეგრე იცი ამან დაკვირვება. მართალია წყალი დაწყვეტილი გვქონდა, მაგრამ რიგი გვედგა მიწა. ხო, მაგრამ თქვენ ხო ეგეთი რაღაც არ გითქვამთ რუსიკო დეიდა. არა შვილო რა. აი აი მასხარა და მაიმუნია ეს ბიჭი. აი იცოდე შვილიშვილობიდან ამოგშლი. აი იცი რამდენი ვართ? რამდენი? 12. 11 გახდებით. მართლა 11. ძალიან მიყვარს რიცხვი 11 რიცხვი.